ქობულეთის მუნიციპალიტეტს ახალი საბავშვო ბაღი შეემატა. თანამედროვე სტანდარტების შესაბამისი სკოლამდელი დაწესებულება მთავრობის თავმჯდომარემ და მუნიციპალიტეტის გამგებლის მოვალეობის შემსრულებელმა გახსნეს. ორსართულიანი ობიექტის მშენებლობისთვის 765 000 ლარი დაიხარჯა. ბაღში ხუთი ჯგუფი იფუნქციონირებს. ქობულეთის მუნიციპალიტეტში სულ 15 საბავშვო ბაღია. წელს კიდევ ხუთი სკოლამდელი დაწესებულების მშენებლობაა დაგეგმილი. სად ეხლა ახალი შენობა და ახალი სტანდარტებით აშენებული და სად უფრო ძველი აშენებული, ძველი სტანდარტებით. ჩვენ ყველას მოგვწონს. არაჩვეულებრივი საბავშვო ბაღი გაგვიკეთეს. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავუხადო ყველას, ვინც ამ საბავშვო ბაღის მშენებლობაში იქნება თუ აი საერთოდ წვლილი ვინც მიიღო. დასრულდა ბავშვთა ბაღი, რომელიც დაახლოებით 150 ბავშვს მოემსახურება იმ რაიონში, იმ დასახლებაში მთლიანად ამოწურავს ამ პრობლემას. მოგახსენებთ, ნომერ მეხუთე ბაღი იყო ძალიან სავალალო და რთულ სიტუაციაში, დაიშალა და თავიდან ახალი აშენდა.